გამარჯობა, მეგობრებო, როგორ ხართ? ჩემი სახელია მიშო და მინდა ვიდეოში გესაუბროთ ტატუებზე. მოკლედ ტოპიკებად დავყავი და მივყვები ყველა ტოპიკს ისე, რომ ძალიან დიდი ვიდეოც არ გამოვიდეს, თან ყველა თემა შევეხო, რაზეც მინდა რომ გესაუბროთ თქვენ. მოკლედ, პირველ რიგში ვინ ვარ და რაზეა ეს ვიდეო? მე ვხატავ ტატუებს, ასევე ვცეკვავ, ასევე ვსტრიმავ, ასევე ვწერ ეპიზოდებს და ეს ვიდეო არის უფრო იმაზე, ანუ მოკლედ ძალიან გამიხარდება თუ ამ ვიდეოს უყურებს ყველა ადამიანი, ვისაც რაიმენაირად შეხება აქვს ტატუებთან, ან განსაკუთრებით ის ადამიანები, ვისაც ჯერ არ აქვს ტატუ და აპირებენ ტატუს გაკეთებას. იქიდან გამომდინარე, რომ ამ ბოლო პერიოდში საკმაოდ ძალიან ბევრ ადამიანს უნდა რომ გაიკეთოს ტატუ, იმიტომ რომ ეტყობა განვითარების ბრალია, ან ცოტა დროის წასვლის, წინ წასვლის ბრალია, თუ რის ბრალია, არ ვიცი. მაგრამ საკმაოდ ძალიან დიდი ინტერესი და მაღალი ინტერესია ტატუების მიმართ, ძალიან ბევრს უნდა ქონდეს ახალი ტატუ, ლამაზი ტატუ, კარგი ტატუ, ის. და მოკლედ ეს არის ვიდეო, რომელსაც უნდა უყურო, სანამ ტატუს გაიკეთებ. მოკლედ, ტატუს ასაკიდან დარჩევებ. ყველაზე მეტად მინდა ამაზე გავუსვა ხაზი. Ну, დავიწყებ იქიდან, რომ ვინმეს რო ჩემთვის 7 წლის წინ ეთქვა, რომ რაღაცა ვირუსი გაჩნდება დედამიწაზე და ჩვენ ჩავიკეტებით და ერთმანეთს ვერ ვნახავთ და გარეთ მოგვიწევს პირბადეებიც სიარული და რაღაცა, პირველი კითხვა გამიშდებოდა ის, რომ ზომბები იქნებიან? არა, კაი, ეს ხუმრობით, მაგრამ ანუ არავინ არ დაუჯერებდით ვიღაცას, რომ მოსულიყო 10 წლის წინ, 7 წლის წინ და ეთქვა, რომ აი რაღაცა ვირუსი გაჩნდება და ჩვენ ყველა ჩავიკეტებით და ნახევარ დედამიწა გაქრება. მოხდა. ხოდა პატარა ასაკში ზოგადად, როგორ თქვა, გემოვნება, ადამიანის გემოვნება იცვლება ძალიან ხშირ-ხშირად ეტაპობრივად. მე ვარ 25-ის ხვდები, ნუ ხო, ჯერ არა, 24-ის ვარ. კარჩე, და ჩემი გემოვნება ჯერ კიდევ იცვლება. ვერ დავდებ თავს იმაზე, რომ რაც მომწონდა, რაც მოწონს ახლა 10 წლის მერეც მომიწონება. მნიშვნელობა არ აქვს, ეს იქნება ნახატი, ეს იქნება მუსიკის ჟანრი, ეს იქნება თამაში, ჩემი პროფესია, ჩემი ჩაცმულობა. ანუ მივხვდი იმდენს, რომ ჩემი გემოვნება, რასაც გვეოვნება ყველა ადამიანი, რომ ვიცი, შენი გემოვნება ყოველთვის შეიცვლება, მართლა ეგრეა. გემოვნება ადამიანის მართლა იცვლება და განსაკუთრებით პატარა ასაკში ძალიან დამოკიდებული ვართ გარშემო რაღაცეებზე. მაგალითად, ჩვენ მეგობარმა გაიკეთეთ და ჩვენც გვინდა, რაღაცა უყურებთ რაღაც სერიალს, რაც მაგრად მოგწონს და ჩვენც გვინდა, რაღაცას ვაკეთებ და ჩვენც გვინდა, ის ჩვენც გვინდა, ჩვენც და მოკლედ ძალიან რთულია. პატარა ასაკში ძალიან იშვიათია ადამიანს ჰქონდა შემოყალიბებული და გამჯდარი გემოვნება ისე, რომ თქვას, რომ ეს მინდა და აი მას არ ვინანებ. და დამიჯერეთ, მეგობრებო, არ გეჩქარებათ აბსოლუტურად არსად. და ელოდეთ, ეხლა ძალიან ბევრი ადამიანი მინახავს, რომელსაც ერთ-ერთი მე ვარ, 14 წლის ვიყავი, როცა გავიკეთე პირველი ტატუ და ნეტა საერთოდ არ გამეკეთებინა, ნეტა საერთოდ არ ვქონდეს ტატუ. და აქედან გამომდინარე, პირადად ჩემი გამოცდილებიდან გამომდინარე, გირჩევთ ძმაო, არც მხატვრები არ იხოცებიან, არც სტატუები არ ხრება, არც სტატუს აპარატები არ ხრება. და ელოდე რა, დაიცადე, იქნებ სხვა რაღაცა მოგეწონოს, იქნება ჯერ ხო არ გიპოვია შენის, რაც მართლა მაგრად მოგწონს, ან რაც მართლა მაგრად გიზიდავს, იმიტომ რომ მე უსმენდი დაბსტეპს, ეხლა უსმენ კლასიკას, ვიღაცა უსმენს როკს, გადავა პოპზე, ანუ რაზაც არ უნდა ეხებოდეს შენი თემატიკა, ყოველთვის ვალებადია. და დაელოდეთ, ჩემი რჩევა იქნება ისეთ ასაკს, როდესაც ეს შენი გემოვნება მეტნაკლებად უფრო ჩამოყალიბებული იქნება, იმას არ გულისხმობ, რომ ჩამოუყალიბებელი, ჩამოყალიბებლები ხართ პასარა ასაკში. მაგრამ ხო, ეგ ეგრეა, რეალურად მართლა ეგრეა. ბევრი რაღაცა პატარა ასაკში არა გვაქვს ბოლომდე ჩამოყალიბებული და გამშტარი. ამიტომაც ჩემი ყველაზე დიდი რჩევა იქნება, რომ დაელოდეთ ცოტა ხანი. ბევრი რაღაცა მოგეწონება და შენი შეეული ერთხელ გაკ. ეს არ არის რბეული, რომ აკრო დაგახატავენ, გადაფურცლო. კარგად დაფიქრდი, იმიტომ რომ ტატუ გექნება სულ. როდამდები და ეს როივლი? მაშინა ჩვენთან იქნება. ანუ იკეთებ რაღაცას, ძალიან გასაზრებელია, იმიტომ რომ იკეთებ ისეთ რაღაცას, რაც გექნება სამუდამოდ. ამას ვერ წაშლი, ერთ-ერთი ვარიანტი გაქვს, რომ შეცვალო და ცვლი ისევ ტატუთი. ის ზოგი ისეთ რაღაცას იხატავს, ზოგის შეცვლა შეუძლებელი. ამიტომ დაფიქრდი, სანამ გაიკეთებ, მიაქციე შენს გემოვნებას ყურადღებას და ნუ იჩქარე პატარა ასაკში, იმიტომ რომ შეიძლება გავიდეს რამდენიმე წელი და აბსოლუტურად სხვა გემოვნება შეგექმნას, აბსოლუტურად სხვა გარემოში აღმოჩნდე, სხვა მისწრაფებები გაგიჩნდეს და პირიქით შეიძლება ტატუ, ანუ ეგ შენი ტატუ იყოს ისეთი რაღაცა, რამაც შენ უკან დაგხიოს და შენ წინსვლას, თუნდაც კარიერულად ან რაღაც მხრივ შეუშალოს ხელი. მესამე ტოპიკი არის ნახატების შერჩევა და ადგილები. აი ამაზე
მე როგორც მხატვარი მინდა ვილაპარაკო და ბანზი ნახატები. Ну, ყველას გვაქვს ჩვენი გემოვნება, ვიღაცას ეს მოგწონს, ვიღაცა ის მოგწონს, ბაზარი არ არის, გემოვნებაზე არ დაობენ. გაგიმარჯო, შენ თუ ეს მოგწონს, ან შენ თუ ის მოგწონს, შემოგელო შენი თავი. მთლიანად შენზეა დამოკიდებული, შენი სხეულია, რაც გინდა ის უქენი. ანუ არავის არ აქვს უფლება შენს გარდა რამე უქნას, მაგრამ მე როგორც შენი მეგობარი ამ ვიდეოდან გირჩევ. პირველ რიგში გირჩევთ. მოდი ბანზი ნახატები დავიწყებ. Ну, შენ ციტრომებს სამგანებს, ბიჭო. არიან ადამიანები, ვისაც მართლა მაგრად ასოცირებენ, ან ვისაც მართლა მნიშვნელოვანია მაგალითად ცხოველები, მაგრამ პირადად ჩემი სტატისტიკიდან გამომდინარე, დედამიწაზე არ დადის იმდენი ლომი, რამდენიც ლომი სტატუ. და წარმოიდგინე, იღვიძებ, გადიხარ გარეთ, მოდის ლომი და ხატია შენი სახე. ანუ წარმოიდგინეთ, რომ ლომებს ეხატოს ადამიანის სახეები. ხო არ მოგეწონებათ? ხო და ბევრი ცხოველია, ძალიან ბევრი ცხოველია. ყველა ლომი და მგელი რა გინდათ, ბიჭო? ძალიან ბევრია, მაჩვი, ზღარბი, დათვი, დრაკონი, რა ვიცით, მოუ. ძალიან ბევრი ლომის და მგლის სტატუა. და ანუ უმეტესი ადამიანი, ვისთანაც მისაუბრია, ყველას უნდა რომ ისეთ სტატუ კონდეს, რომელიც არ ექნება სხვას. და ყველას აქ მე ლომის სტატუ, ან მგლის სტატუ, ან რაღაცა ეგ. იმას კი არ ვამბობ, რომ ნახატები ბანზია. არ ვამბობ, რომ ბანზია ლომის და მგლის სტატუები. უბრალოდ იმას ვამბობ, ძმაო, რომ ანუ კარგით რა. ზოოპარკი ხო არ არის, ანუ წარმოიდგინე, აი მართლა წარმოიდგინე, გარეთ გადიხარ და ლომს ახატია შენი სახე. არ მოგეწონება. და წარმოიდგინე, ანუ ცხოველი შეიცოდე ხო? ანუ მიდიხარ და უყურებს თან უმეტეს ადამიანს, ვისაც ლომის სტატუ და მგლის სტატუ აქვს დარწმუნებული ვარ, ცხოვრებაში თვალით არ აყავთ ნანახი არც ლომი და არც მგელი. ანუ მე ვამბობ პროცენტულად უმეტეს ადამიანს, რომელიც ამ ტატუებს იმის გამო იკეთებს, რომ ეს მოდაშია. და ეხლა წარმოიდგინეთ მოდაში რომ პენისი იყოს, ყველა პენის ხوار დაიხატავთ, ხო და ანუ ლომი რა გახდა. ასევე ძალიან ხშირად არის მომენტები, მაგალითად ძალიან ხშირად მომმართავ ჩემზე აი ეს რო არის love და ქვემოთ რა წერია hate. აი კანკალებ. ანუ ეს სხეული ეს სხვა რაღაცისთვის გაქვს. თუ გინდა რომ კონდეს ნახატები კონდეს, მაგრამ ლამაზი და კარგი ნახატებიც არსებობს. ანუ არის ბევრი ადამიანი, რომელიც დაგახატავთ, ბაზარი არ არის, მიხვალ ჩვეულებრივად, ეტყვი ეს მინა, გეტყვის თანხას, აკეთებ. მარა ძალიან ცოტა ადამიანი ის არის ისეთი, რომელიც გირჩევს, რომ რეალურად რა შენ გინდა, კაუჩი არ ვარგა. უმეტესი რაღაცა მართლა, ანუ ხშირად მაქვს, ვინც ჩემთან იხატავს, ყოველთვის ვთვლობ, რომ აი მაქსიმალურად ავარჩევინო ყველაფერი კარგად, რა. იმიტომ რომ უმეტესი რაღაცა რო გაშალო, რო ჩაშალო თემა ბოლომდე, რა, უმეტესი ნახატი არ ვარგა. ანუ ყველაფერი რასაც ხედავ არ არის შენი სხეულისთვის. იმიტომ რომ თან კიდევ ერთხელ ვიმეორებ, ერთი გაქვს. ბევრი არა გაქვს. კარადაში სხვა შენი ტანები არა გაქვს, რომ ეს რო გაივსება, მე იმაში გადასახლდე. და ნებისმიერი რაღაცა, რაც სამუდამოდ იქნება შენზე, არის ძალიან მნიშვნელოვანი და ძალიან უნდა შერჩევა. ამიტომ ჩემი რჩევა იქნება, თუ 17 წლის ხარ და შეყვარებულს დაშორდი, ნუ წახვალ და ლავდა ჰეიტს ნუ დაიწერ. იმიტომ რომ გავა 10 წელი, მე რა ვიცი, ცოლს მოიყვან ან რაღაცას გააკეთებ და იმ ბეჭავ ადამიანს მთელი ცხოვრება მოუწევს შენი ლავ ჰეიტის ყურება. ხო სისულელია. ანუ ცოტა მეტი უნდა დაფიქრდე ეგეთ რაღაცებზე, იმას არ ვამბობ, რომ ტატუ სუდია. ყველას თავისი შეხედულება აქვს, უბრალოდ კარგად არჩიეთ ნახატები. მილიარდობით ნახატი არის, რავი, ან ალბათ მაგამდე ვერც დავითვლი იმდენი ნახატი არის. ბევრი საიტები არის, პინტერესტი არის, ის არის ის, შედიც მაო, არჩიეთ. რავი, ბევრი მხატვარი არის ასევე ისეთი, რომელიც დაუშვა ჩენას ეტყვის შეგიქმნის. ანუ იმენა მხატვრები, განატატოს არტისტები, ადამიანები, რომლებიც იმენა მხატვრები არიან და ტატუსაც ხატავენ, იმიტომ რომ დღესდღეობის არიან მხატვრები, რომლებიც უბრალოდ ტატუს აკეთებენ, მაგრამ მხატვრები არ არიან. ანუ ხო ხდები, ანუ უბრალოდ კაპიროკით ადებენ და კაპიროკაზე გადაკ. ხატვა ეგ არ არის. ხატვა არის, როცა შეგიძლია რაფრიდან შექმნა რაღაცა. ანუ ზოგადად ხატვრებზე მოგსაუბარი და ეგეთი არტისტებიც არიან და შეგიძლიათ წახვიდეთ მაო და ააწყობინეთ ნებისმიერი რაღაცა. მილიარდი ნახატია. ხო და ნუ შეეცით ზოოპარკს. კონკრეტულად ლომს და მგლებს სოდვები არიან ძმო, გული მტკივა უკვე. და ეცადეთ წარწერებისგანაც პატარა საკში თავი შეიკავოთ, იმიტომ რომ რაღაცა აი ხო ხდებით რა, გავა წლები ძმაო და დამიჯერე ინანებთ და ვისაც შეაგინებთ, იქნება მხატვარი, რომელმაც დაგახატა. იმიტომ რომ სამწუხაროდ ცხოვრობთ ისეთ ადგილას, სადაც ნებისმიერ ჩვენ შეცდომას ვაბრალებთ სხვას. აქედან გამომდინარე, ნებისმიერი შენი შეცდომა არ უნდა შეტანო ვიღაც ადამიანს, რომელმაც უბრალოდ ის გააკეთა, რაც შენ იმ მომენტში გინდოდა. ეგ შენი ბრალი იქნება
და მერე წლების მერე ვიღაცა ადამიანს ვინც დაგახატა იმას ნუ შეაგინე. კაი. მეოთხე მოულა. აი კაკრეს კარტემას მიოდექი. მე ვარ დამწყები მხატვარი, არ მაქვს პრეტენზია და არ ვამბობ რომ მე ვარ ტატუს არტისტი. აქ ზოგადად ამასაც ხო უფრო სწორედ მესამეში გამორჩა ნახატების შერჩევა, ბარემ ამას დავთავრებ და მოულაზეც გადავიდეთ. და რაღაცას რო აირჩევთ რომ აი მინდა მაგალითად დავიხატო აი ეს ფანქარი, მინდა მეხატოს თვალზე ან რაღაცა ხელზე. ადამიანები ვინც ტატუებს აკეთებინა, ვისაც ხშირად უწევს ამის გავლა, იმაზე კარგად იშვიათად ვინმე მიცოდეს რომელი ნახატი რომელ ადგილს უხდება. ამიტომ ნუ გაქვთ ისეთი პრეტენზიები, ეც სადაც ნუ ქონდათ ისეთი პრეტენზიები, რომ აი მინდა აი ჩემთან ყოფილა შემთხვევა, რომ აი ამხელა ფოტო გამოგზავნიათ და აი ეს მინდა ამხელა. ჯერ ერთი ძალიან დიდი დეტალური ნახატები ამხელა არ იხატება. აქედან ეს პირველი. მერე მეორე, ისეთ ადგილი უთქვიათ, რომ აი ამხელა დრაკონი მინდა დავიხატო აი სადღაც არ ვიცი რა, აი აქან რაღაცა, აი ესე გაწოლილი. ანუ ყველა ტატუს აქ თავისი ადგილი, სადაც უფრო ლამაზად შეიძლება დარჩეს. დაჭდეს რა. ამიტომ მოусმინეთ თქვენ მხატვრებს და რაღაცას რომ აიკვიატებთ ჯიუტურად რომ აი ეს მინდა აიქ მეხატოს, უბრალოდ მოусმინეთ. იქნებ სხვა ადგილს უფრო მოუხდეს. იმიტომ რომ ეს ხო შენი სილამაზისთვის კეთდება. ძალიან დიდი თხოვნა იქნება ამაზეც რომ იმენა რა ვიცი ძმაო, აცადეთ მხატვრებს გააკეთონ თავიანთი საქმე. ხო, ეხლა მოვლა. მე თვითონ წაგნაც ვახსენე, არ ვარ პროფესიონალი მხატვარი, არ ვარ ტატუ არტისტი, მე ვარ დამწყები მხატვარი, მომწონს ტატუების ხატვა, მე თვითონ არ მომწონს ტატუები, ნეტა ეს ერთიც არ მქონდეს, ნუ ეგეთი ტიპი ვარ და რავი, ყოველთვის ვისაც ჩემთან დაუხატია, ყოველთვის ყოველას ქონა ის ინფორმაცია, რომ გამფუჭებია, არ არსებობს ადამიანები ვინც სტატუს არ არსებობს სტატუს ხატვები ვისაც პირველი ვისაცე იდეალური ტატუ გამოსვლიათ და არ არსებობს ნახატი შესაძლებლობის გარეშე. უბრალოდ ზოგან უფრო მკვეთრია, ზოგან არ არის მკვეთრი. უმეტესწილად ნახატებში შესაძლებლობს ისე მხატვრები ხედავთ და ადამიანები რომელიც ხატავს იმისთვის დიდი თვალსაჩემი არ არის, საცემი არ არის ეს შესაძლებლობები. მაგრამ ერთია ტატუს დახატვა, ერთია ტატუს გაკეთება და მეორეა ტატუს მოვლა. ამაში გულისხმობ იმას, რომ ანუ წლები რო გავა და ვიღაცა რო შეეკითხება მან რა გაქოდა. რავი, ერთმა დამახატა მე იმის დედასაც ისო ვაზელინს რო ისმევდი მაგ ტატუზე, მაშინ რატო არ იგინებოდი? ერთია აბსოლუტურად ტატუს გაკეთება, მეორეა მოვლა. ხშირ შემთხვევაში მოვლა გაცილებით რთულია სწორად ვიდრე ტატუს გაკეთება. ამიტომ თუ შენ შენახაც არ უვლი, არის მე მაძებს არ უფრთხილდები და ამას არ გულისხმობ პირველი ერთი კვირა, აი ატყავდა და სო რა მორჩა. არ არის ძმაო, ტატუარი ოპერაცია, შენ სხეული იჭრება და შიგნით ჩადის მელანი, კანის ნაწილი ზედა ნაწილი მთლიანად ნადგურდება და ეს პროცესი იცვლება, ქვედა ნაწილი ამოდის ზემოთ. შეიძლება ბევრმა თქვენთაგანმა არ იცით, მაგრამ იმის გარდა რომ კანი ზემოდან ზიანდება, კანი ქვემოდანაც ზიანდება და არის მოვლის ორი ეტაპი. კანი რომელიც ზემოდან ივლება, იფურცქნება და იშლება და გიტყავდება და ქვედა დაზიანებული ნაწილი რომელიც უფრო დიდი ხანი ან საჭიროებს მოვლას. აქედან გამომდინარე, შენ თუ შენ ტატუს არ მოვლი, თუ მოიფხან, მოიგლიჯავ, წაისმევ ვაზელინს, რავი, კაროჩა, არ ვიცი, დიდათ მე თვითონ ტატუები არ მაქვს დახატული ბევრად, ანუ ერთ ტატუ მაქვს და ანუ როგორ თქვა მოვლასთან იმდენად შეხება არ მაქვს, უფრო ვიდეოებს უყურებ ინგლისურ ენაზე და შემდეგ და შემდეგ, რომ გავიგო ჩემზე გაცილებიდი გამოსტილი ადამიანები რას და როგორ ამბობენ. აქედან გამდინარე ძმაო, მეც გირჩევთ, რომ ნუ ტენით ყველაფერს მხატვარს ძმაო, შენ თუ შენი თავი ფეხებზე კიდია და შენ თუ არ მოვლი შენ ტატუს, რამდენიმე წლის მერე მხატვარს არ შეაგინოთ, იმიტომ რომ ეგ შენი დანაშაულია. ტატუს ჭირდება ძალიან კარგი მოვლა და ჭირდება ძალიან დიდ ხანს. არსებობენ ადამიანები, რომლებიც სამუდამოდ უვლიან და რეკომენდირებულია სამუდამოდ მოვლაც. ამიტომ შენ თუ შენი თავი ფეხებზე კიდია და შენი ტატუ იწყებს ლპობას და ფუჭდება, ეს არ არის იმის ბრალი რომ ხატვა მოერ დაგახატ, არა, იმან დაგახატ, უბრალოდ შენ ვაზელინი წაუსვი ან რაღაც საშინელება დამართე ან ფეხებზე დაიკიდე ან რაღაცა. ყოველთვის ჩვენ დამნაშავები არ ვართ და ყოველთვის ჩვენ ყველაფერს ვუკვენით. და მეხუთე საკითხი, ფასი და მასზე წუწუნი. აი ეს რა ვიცი, მაო
აი არ ვიცი როგორი მაგალითი მოიყვანო, ანუ აი შენ ღმერთმა დაგეფაროთ ყველა, მაგრამ დაუშვოთ შენ გჭირს რაღაც ოპერაცია, ბრმანაწლავის ოპერაცია გასაკეთებელი და მიხვედი კლინიკაში და ექიმა გითხრა რომ აი ამდენი ღირს და უწყებ წუწუნს ამდენად გამიკეთეო, ან ის იმდენად გამიკეთებსო, ანუ ტატუ არ არის ვაგზალზე ფეხსაცმლის ყიდვა. ტატუ არის ოპერაცია და ამას ძალიან ბევრი ძალისხმევა ჭირდება. აქედან გამომდინარე, ხშირად არის წამოსული ესეთი ფრაზები და აი უკვე ცუდათ ვარ მაგის გამო. კითხები, რომელიც დავუსვათ. ტატუ რა ღირს? რა ღირს? ეგერთი. არა, პატარა მინდა ძმა. ანუ რა პატარა გინდა? ანუ არ აქვს ტატუს ზომას არანაირი გადამწყვეტი მნიშვნელობა ტატუს ფასთან. ნიშნულობა არ აქვს. შენ ამხელა ტატუ გინდა, როგორ არის კამერაში, ამხელა ტატუ გინდა. თუ ამხელა ტატუ გინდა. ნახატის სირთულე, ადგილი, ზომა, ყველაფერი გათვალისწინებადია და ხშირად გამგონია, აი, ამდენი განაიხადე მაგაში და ან იმასთან გაიკეთე, ანუ ეგრე არ არის, ხალხო. ძალიან რთული ნახატებია და თუ რაღაცა ტატუს პატარაზე დაიხატა, არ ნიშნავს რომ ფასი შეიცვლება. ან ახან პატარა არის 50 ლარი უნდა ღირდეს. ტატუ ისეთი რაღაცა არის. ანუ ტატუს მხატვარს არ უნდა ეწუწუნო ფასზე, იმიტომ რომ ჩვენ შრომას ვდებთ. ანუ ძალიან, ანუ ფაქტიურად პასუხის გებლობას ვიღებთ იმ ხელას, რომ რა ვიცი ძმაო, ძალიან ბევრჯერ ღამეები მაქვს გათენებული მაგის გამო. აქედან გამომდინარე, ადამიანი რო გეტყვის ფას, ეს ფასი თუ შენთვის მისაღები არ არის. აღარ დაუწყო ლაპარაკი იმაზე, რომ ამდენში გამიკეთებ, აუ ეს ძვირია. სიტყვა ძვირი არ ახსენოთ, იმიტომ რომ რაღაცა ეს ყველაფერი, ეს ტატუ რაც კეთდება, ეს არის შენთვის. ანუ შენ თუ შენ თავისთვის არ გემეტება ფული და ფეხებზე კიდია და ამბობ რაღაცაზე ეს მინდა, მაგრამ ეს ჩემთვის ზვირია, ანუ მაშინ საერთოდ არ გაიკეთო. თან არის ძალიან ბევრი მხატვარი და შეგიძლია წახვიდე და სხვას დაელაპარაკო, იმიტომ რომ ყველა მხატვარი თვითონ ქმნის თავის ფასს. ჩემთვის ეს ღირს, სხვისთვის ის ღირს. აქედან გამომდინარე, ანუ ამას შეზღუდულები არ ხართ, შეგიძლიათ ნებისმიერ ადამიანთან წახვიდეთ და ნებისმიერ ადამიანთან გაიკეთოთ, მაგრამ ფრაზები რომ ეს მეძვირება და ამდენად გამოვა, ეს პატარა მინდა, ეს ის მინდა, ანუ ნახატი და ფასი შენ გაქვს სურვილი. შენ მიდიხარ მხატვართან სურვილით, დანარჩენი ნახატის ფასი, ნახატის ადგილი, ნახატის ზომა მხატვარმა გაცილებით უკეთ იცის ვიდრე შენ. და არც ერთი მხატვარი არ გირჩევს შენ ცუდს იმის გამო, რომ ნებისმიერი მხატვრის დახატული ნახატი არის იმისი რეკლამა, რომელიც ცოცხლად დადის გარეთ. იმიტომ რომ შენ თუ ცუდი ტატუ გექნება, შენთან აღარავინ აღარ მოვადას, ანუ იმ ტიპთან აღარავინ მივადას ახატათ. ამიტომ ყველა მხატვარი პირველ რიგში შენზე მეტად, ანუ ხშირად მითქოს რომ მე უფრო მეტად დომებია რომ დამეხატა ძალიან მაგარი ტატუ, იქიდან გამომდინარე რომ ყველა ეს ადამიანი იმის გარდა რომ ამ ჩემ სერვისს იღებს და იყიდებს სტატუსს, ეს ყველა ადამიანი ჩემთვის არის რეკლამა. აქედან გამომდინარე, შენ მიდიხარ სურვილით, ხოლო ფასი თუ არ მოგწონს, შეგიძლია უბრალოდ არ წახვიდე. მაგრამ დანარჩენ მეძვირება აქ მინდა, ის გამიკეთე, ეს ზომა მინდა, აქ გავაკეთოთ, აუ დამიკელი და ანუ არა ძმაო. წუხარ, მაგრამ ეგრე არ არის. მართლა არ არის ეგრე და ამ ვიდეოს მხატვრები ვინც არიან, დამთანხმებიან რომ ეგრე არ არის. ასევე მინდა ვთქვა, რომ ეხა წანაც ვახსენე რომ არ ვარ პროფესიონალური მხატვარი. ძალიან ბევრი ადამიანი სხვათაშორის საქართველოს შეემჩნევა რომ თავის თავს ეძახის ტატუ მასტერს და ჩემი ნახატების ინსტაგრამი იქნება აღწერაში და ფეისბუქი, ვისაც დაუშვათ დაკონტაქტება და გჭირდებათ. და ეს ადამიანები, ვის დამითვალიერებია და დაუშვათ იმას აწერია ტატუ არტისტი ან რაღაცა, ძალიან ბევრი ადამიანი ზოგადად ახლოსაც კი არ არის ნახატთან. და ჩემი რჩევა იქნება, სანამ ტატუს გაიკეთებთ, ძმაო, იმ სანამ წუწუნს დაიწყებთ იმაზე, რომ ეს ამდენი ღირს და ეს ზვირია, ჯერ გადადით და მაგ ადამიანის შესრულებული შრომა დაათვალიერეთ. იმიტომ რომ შეიძლება ადამიანმა ბევრი არის, ვერ გავამტყუნებ, მაგრამ მე პირადად ეგეთი არა ვარ. მე მითქოს რომ ეს ჩემთვის რთულია, მე ამას ხელს ვერ მოკიდებ და გადამიცია ჩემი მეგობრებისთვის, რომლებიც იდეალურად ხატავენ, მათი ინსტაგრამები საღწერაში იქნება, ბექოზავრი არის გაიგია თუ არა და ტატუის Morrow, მათი ინსტაგრამები საღწერაში იქნება, ადამიანები რომლებისგანაც ძალიან ბევრი რჩევა მიმიღია და ადამიანები რომლებიც მართლა ძალიან მაგრად ხატავენ, შეგიძლიათ დაათვალიეროთ Morrow, თუ შეგაგჭირდებათ შეგიძლიათ დაეკონტაქტოთ. მაგრამ გაითვალისწინეთ, დაათვალიერეთ მხატვრის ნახატები ფასზე უეცემით. იმიტომ რომ შეიძლება
ვაფშე ვერ შეძლოს იმის დახატვა და გახატოს 50 ლარად და ხელი და გაიხდეს მოსაჭრელა გადასაგდები. ანუ არენდოთ ყველას. ანუ სანამ თავის ნამუშევრებს არ განახებენ. და მე ყოველთვის ნუ გაქვთ ის მომენტი, რომ აბა მოშებული მანახე. იმიტომ რომ არიან ადამიანები, ვინც კარგად თულიან და არიან ადამიანები, ვინც უცუდა თულიან. მაგალითად ყოფილიო ჩემ შემთხვევაში მომენტი, როდესაც დამიხატია და ცუდი გამოსულა, ცუდათაც მოულია და რაღაცა გამიხატია, როდესაც რავი, აი მაგალითად ეხა დავხატე ერთი კვირის წინ ბიჭი, რომელსაც რავი 1 წლის თუ 2 წლის წინადელი ჩემი ნახატი აქვს და რავი, აი როგორც დავხატე იგივეა, იმიტომ რომ ტიპი დღემდე უვლის რა. ამიტომ მეგობრებო, მიყვარხართ, ეს ვიდეო ეძღვნება ყველას აბსოლუტურად, ვინც სტატუს გაკეთებას აპირებთ, ვინც ამ ტატუების ვინც ხატავთ, ასევე თუ ადამიანები უყურებთ, რომლებიც სხვა ადამიანებს ატყუებთ, რომ დაუშვათ თქვენ რაღაცა უკვე ისიც და დარწმუნებული ხართ და ის და ის, ძალიან დიდი თხოვნა იქნება მაგას ნუაკეთებთ, იმიტომ რომ გირჩევნიათ ადამიანი ინფორმირებული იყოს, რომ მე ყოველთვის ვამბობ, რომ ძმაო, მე ვარ დამწყები, ეს არ ვიცი, მე ვარ დამწყები, თუ გინდა გაიკეთე, ოღონდ ვერ მოგცემ იმის იმეც, რომ ეს გამოვა იდეალური. ანუ მე ჩემ პასუხისმგებლობას ვიხსნი ამ ხრივ და უმეტეს ნახაზეც ვარს ვამბობ ზოგადად, განაიმიტომ სირთულის გამო, ზოგადად სირთულეები მაგრად მომწონს პირიქით ხوار გადავ, მაგრამ მაინც საჭიროა, იმიტომ რომ ადამიანი შენ შეხულს განდობს და შენ უნდა სრული ინფორმაცია მისცე ამ ადამიანს ამის შესახებ. ძალიან დიდი თხოვნა იქნება ვიდეოში რაც ვისაუბრე არ გასკიპოთ, იმიტომ რომ ძალიან საჭიროა და ეს ყველაფერი არის თქვენთვის, იმიტომ რომ ეს ყველაფერი მართლა უნდა გაიაზროთ და ამ ყველაფრის მერე ძმაო, ამ ვიდეოს მოსმენის მერე, შეგიძლიათ არჩიოთ ნახატები და საქართველოსი არიან ძალიან მაგარი მხატვრები. არის შემოსული ძალიან ბევრი უცხოელი მხატვარი ძმაო და მიეცით ქართველ მხატვრებს იმის საშუალება, რომ განვითარდნენ. თქვენ თუ წახვალსა დაიხატოთ ნახატებს უცხოელ არტისტებთან, ამით ჩვენ მხატვრებს აზიანებთ. განა იმის გამო, რომ მათ შემოსავალი აკლებოთ ან რაღაც, ამას არ გულისხმობ. თუ რაღაცას არ გაავარჯიშებ, ის ვერც გამოვა და ვერც დაიხვეწება. ამიტომ მეგობრებო, ჩვენ ყავს ძალიან მაგარი მხატვრები, ძალიან მაგარი არტისტები, ვისაც გაგისწორდებათ ჩემთან დაიხატეთ, ჩემ მეგობრებთან ვიღაცა ახალი იპოვეთ, უბრალოდ მოგვეცით საშუალება, რომ ჩვენს განვითარდეთ და დავხვეწოთ ეს საქმე და შენც ძალიან ყურადღებით იყავ შენი პირველი ტატუს შერჩევისას. კიდევ ერთ პატარა დეტალს, ანუ ამას პირადად ჩემი გადმოსახედიდან ვამატებ და არა ზოგადად, როგორც წაღან ვისაუბრე, ზოგადად დიდი ვიდეო გამოვიდა, მაგრამ არა უშავს, რომ დაფიქრდით სანამ დაიხატოთ ძალიან პატარა ნახატებს, იმიტომ რომ ხშირად ყოფილა მომენტი, რომ ტიპი იყედებს, აქი ხატავს, აქ პატარა ნახატებს. მე და ჯამში რამდენიმე ხნის მერე აღარ მოწონთ და ერთადერთი ამის გადაკეთების საშუალება არის ის, რომ ვაი და გამოშთა ნახატი რო ზევიდან გადატარდეს, ბაზარი არ არის, მაგრამ ძირითად შემთხვევაში თლიანი ხელი აქედან აქამდე იფარება სრულიად შავი საღებავით, რომელიც ძალიან ტკივნეულიც არის, ძალიან რთული მოსავლელიც არის. და მოკლედ, რა ვიცი, თუ გინდა რომ შენ ცხეულის რაღაცა 10% იყოს შავი, შენნება, მაგრამ მე გირჩევთ, რომ კარგად დაფიქრდეთ. მოკლედ, სულ ეს იყო რაც მინდოდა საუბარი, მიყვარხართ მეواسებით ძმაო, ძალიან დიდი მადლობა ვინც ბოლომდე უყურებთ ვიდეოს. აღწერა შეამოწმეთ ხატვრები, ვისაც გაინტერესებთ და რა ვიცი, თუ დაალაიქებსო თქვენ მოსაზრებასაც კომენტარებში გამიზიარებთ, ძალიან გამიხარდება. ასევე მოკითხო ყველა ადამიანს ვისაც დავახატე და ვინც დაუჩეხე. აბა თქვენიცით. წავიცით.